საღამოს მშვიდობისა. თქვენ უყურებთ კვირის რეპორტაჟს, რომელსაც სტუდია GNS და ნანა ლეჟავა წარმოგიდგენთ. კალანდობა გურიაში და პრეზიდენტის სტუმრობა. 13 იანვარს მიხეილ სააკაშვილი ოზურგეთში ჩავიდა და გურულებს კალანდობა მიულოცა. ამ მოვლენას ყველა სატელევიზიო ცენტრალურმა არხმა ვრცელი რეპორტაჟი მიუძღვნა. ტელევიზიები იუწყებოდნენ, რომ მიხეილ სააკაშვილი ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ გურულ ოჯახში მივიდა, სადაც მას გურული ადესით და საშობაო ღვეზელით გაუმასპინძლდნენ. ამას მუცლის ლოცვაც მოჰყვა. თქვენი ყველა სატკივარი აღმა ქარს და დაბლა წყალს. ასე გამოლოცა პრეზიდენტი გურულმა მასპინძელმა. თუმცა მეორე დღეს ოზურგეთში ჩამოსულ ჟურნალისტებს სულ სხვა ისტორიას გვეყვებოდნენ. აღმოჩნდა, რომ მასპინძლის როლში აქ ოზურგეთის დრამატული თეატრის მსახიობები იყვნენ. რეჟისურა კი სავარაუდოდ ადგილობრივ ხელისუფლებას ეკუთვნოდა. თეატრალიზებული შოუ პრეზიდენტის და პროფესიონალი მსახიობების მონაწილეობით. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი გურიიდან. სალუქვაძეების კარმიდამო, სადაც კალანდობაზე გურულებმა პრეზიდენტს უმასპინძლეს, ცარიელია და წლების განმავლობაში აქ არც არავის უცხოვრია. ცნობილი გურული ლოტბარის შვილებს 100-წლოვანი ოდასახლი დაკეტილი აქვთ. კალანდობაზე პრეზიდენტის ამ სახლში მიღება საყვარელა სალუქვაძეს გუბერნატორმა და რაიონის გამგებელმა სთხოვეს. ეგრეთ წოდებული სამზადისის სახლი, სადაც რამდენიმე დღის წინ ღორის ხორცი და კუპატები ოთახში არ ეტეოდა, აღმოჩნდა, რომ მხოლოდ თეატრალური რეკვიზიტი იყო და მეორე დღეს იქ მისულ ჟურნალისტებს ცარიელი და დაკეტილი სახლი დაგხვდა. რაიონმა ჩაატარა ღონისძიება, მასპინძლები ჩვენ ვიყავით ოჯახში. და ის არყის ხდა, ეს გამოლოცვა ვინ აკეთებდა? თქვენი ოჯახის წევრები? მე ახლობლები ჩვენი ოჯახის. აი ამ ხალხის ნახვა სად შეიძლება? უბრალოდ აი როგორ დაიგეგმა ეს, რას აკეთებდა? რაიონის ხელმძღვანელობას თუ ნახავთ, გაიგებს რა თქმა უნდა. თეატრალიზებული არ იყო, აბსოლუტურად მარტო ეს ერთი ღონისძიება იყო არყის ხთასთან და დანარჩენი ყველაფერი იყო ბუნებრივად. გამოლოცვა. რა თქმა უნდა, ბუნებრივი იყო ყველაფერი. საქართველოს პრეზიდენტის მასპინძელი დღეს სალუქვაძეების ოჯახი იყო. კალანდობა გურიაში ტელევიზიებით მთელმა საქართველო მიხილა. ჟურნალისტები გუბერნიის მიერ დარიგებული პრეს-რელიზებსა და საკუთარი თვალით ნანახზე დაყრდნობით იუწყებოდნენ, რომ მიხეილ სააკაშვილს ოზურგეთის რაიონის სოფელ ცხემლისხიდში სალუქვაძეების ოჯახმა უმასპინძლა. დიასახლისმა პრეზიდენტს გურული ადესა და საშობაო ღვეზელი მიართვა. თუმცა არავის უთქვამს, რომ დიასახლისი ოზურგეთის დრამატული თეატრის ვეტერანი მსახიობი მარგო ავაქიანი იყო. არყის მხდელი მსახიობი ომარ ურუშაძე. კაცი, რომელიც შეშას ჭრიდა და პრეზიდენტს გურულ ტრადიციებს აცნობდა, ასევე ვეტერანი და გურიაში ცნობილი მსახიობი ნუგზარ ბარამიძეა. კალანდობა და პრეზიდენტის მასპინძლობა კი მათ მიერ კარგად შესრულებული მორიგი როლი აღმოჩნდა. Tradiție arată moață, ახალი დილიძადი და იგი რა ჭაჭა აგზობს შენახული, ზოქსი ვაშლიაქ შენახული, ჭურში რა თქმა უნდა და მე გამეიტანება და გამოხდია. კალანდობა ჩვენში არის ზეიმი. თან ახალ წელს მანდამაიც კალანდობას უძახით ჩვენ. მარგო ავაქიანი ოზურგეთში ცხოვრობს. მასთან სტუმრობისას ჩვენ გურული ტრადიციებით ვინტერესდებით და ვთხოვთ გაიხსენოს 13 იანვარი, როცა მან პრეზიდენტს დიასახლისის როლში უმასპინძლა. ღვეზელი მიართვა და ტრადიციული მუცლის ლოცვაც მოაყოლა. ეს ნაციონალური არხების მიერ 13 იანვარს ცხემლისხიდში გადაღებული კადრებია. თქვენი ყველა სატკივარი აღმაქარს და აღმაწვალს. თქვენი ყველა სატკივარი აღმაქარს და აღმაწვალს. შენი მუცლის სატკივარი აღმაქარს და აღმაწვალს. ჩემი მოვალეობა იყო სამზადისში მიმეღო პრეზიდენტი. და მუცლის სალოცავი ქვია ამას. ღვეზელით ჩამეტარებინა ის რიტუალი, რაცაც ქვია მუცლის სალოცავი. სამი ვარ თავი და ბოლო მსახიობი იქ მეტი არავინ არ იყო. დანარჩენი იყვნენ აგუნას იქ 7 კაცა იყო და დანარჩენი მომღერლები ვინც იყვნენ. ეს იყო სულ. და რა სიტუაცია იყო? ძალიან ლამაზი სხვათა შორის ესეთი უბრალოდ შემოვიდა პრეზიდენტი. ახლა არც ველოდი. ახლა მე შემიძლია ვთქვა, რომ სცენაზე გასვლისას ცივი ოფლი მასხავს. მე სცენაზე რომ გავდივართ, ყველა მსახიობს ჭირს ეს, გინდა 80 წელი იდგეს სცენაზე. მე ჩემ შვილთან შეხვედრისას უფრო ვღელავდი, ვიდრე პრეზიდენტს რო შევხვდი. საერთოდ თვითონ საკარაფერი, აი იმდენად მოხიბლული დავრჩე მე მისი პიროვნებით, რომ არ განმიცდია არაფერი, აი ვინა ეს ახლა მეფისტოლოგაცია, მეფეა ჩვენთვის. ჩემთვის ახლა მეფისტოლოგაცია, ხო?
და არ მიგრძნია არც ის ღელვა, არც არაფერი, ვითომ 30 წელი და 50 წელი მასთან ერთად ვიზდებოდი. აი ისეთ თვითონ მსახიობები იყვნენ. არა, რა თქმა უნდა, არა. მარგო ავაქიანის დახმარებით ჩვენ კალანდობის კიდევ ერთი პერსონაჟის ვინაობა შევიტყვეთ. ადამიანი, რომელიც პრეზიდენტს მასპინძლად წარუდგინეს და გიდის როლს ასრულებდა სოსო ნაკაიძე აღმოჩნდა, ოზურგეთის თეატრის ყოფილი ხელმძღვანელი. მარგო ავაქიანი იმასაც გვიდასტურებს, რომ სალუქვაძეების ოჯახში მართლაც არავინ ცხოვრობს და პურმარელი იქ ამ ღონისძიების ორგანიზატორებმა მიიტანეს. ამბობს, რომ პრეზიდენტმა მსახიობების იქ ყოფნის შესახებ არაფერი იცოდა. ვისაც ხელოვნება ესმის სიტყვაზე და მსახიობს და ჩვეულებრივ მოქალაქეს არჩევს, ახლა მე მათი აზრი ვიცი, ახლა სოსო ნაკაიძე რომ იყო იქ ოჯახში რა შემოდის ამ კადრს თუ უყურებთ არ ვიცი. ის რომ წერიანი. ხო, წერიანი. ეს ახლა ეს ჩვენი ყოფილი დირექტორი იყო ერთ დროს და მისი мама 28 წლის მანძილზე თეატრის დირექტორი იყო. ახლა ხელოვნება ესმის და თვითონ არის ძალიან მორწმუნე. ეს ჭაღარაწვერი რო. კი, ჭაღარაწვერი რო ქონდა. ეს არის სოსო ნაკაიძე. სოსო ნაკაიძე. ის რომ მეტყოდა მე რომ ისეთი უბრალო იყავი, მარგო ასე მეგონა რაღაცა გლეხის ქალი იყავი და არა შენ სცენაზე რო გიცნობ მსახიობი. სხვათა შორის მე თვითონ ვიგრძენი რომ ეს იყო ჩემთვის ძალიან რაღაც უბრალო. აი ისეთი უბრალო გასაკეთებელი დარჩა. ჩემთვის ვიფიქრებ რომ ისე გავარჯიშეს? არაფერი რა ვარჯიში მინდა და ახლა ძალმა მასწავლა ეს სალოცავი. და პრეზიდენტს რატო არ უთხრეს რომ დავუშვათ თეატრალიზებული? ნუ არ შეიძლება. რატო? ამგვარი თეატრალიზებული კალანდობა ყველაზე მოულოდნელი თავად გურულებისთვის აღმოჩნდა. რაიონის მცხოვრებთა უმეტესობამ პრეზიდენტის სტუმრობის შესახებ ტელევიზიებით შეიტყო. მათ შორის ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებიც იყვნენ. მაგრამ გურული ოპოზიციონერებისთვის პრეზიდენტის სტუმრობაზე მოულოდნელი კალანდობაზე მათთვის საყვარელი მსახიობების გამოჩენა გახდა, რომლებიც სალუქვაძეების ნაცვლად მიხეილ სააკაშვილს მასპინძლობას უწევდნენ. ამბობენ იმასაც, რომ კიდევ ერთი მოულოდნელობა მათთვის პრეზიდენტისთვის ნაჩვენები დოვლათი იყო. ეთყობა ადგილობრივმა ხელისუფლებამ ჩათვალა, რომ გურიაში არ მოიძებნება ოჯახი, სადაც შეიძლება პრეზიდენტი ასტუმრო, აქ ამ საშინელ სიდუხჭილეში ოჯახიც კი ვერ შეარჩიეს, რომ ცოცხალი, შრომელი, გლეხური ოჯახი მოენახა და იქ მიეწვიათ პრეზიდენტი. აი დადგეს ის ვირტუალური სპექტაკლი, როგორც მიჩვეულია და როგორც აკეთებს კიდე სახელისუფლებო ტელევიზიები არაერთხელ. და კიდევ ერთი მორიგი ვირტუალური ფარსი დაიდგა, სადაც ნახეს აჩვენეს ადამიანებს, რომ აი გურიაში როგორ ცხოვრობს ხალხი, ეთყობა თვითონ შეიძინეს ის პროდუქტები, რომელიც გამოკიდეს იქ სხვენზე. აი მე არ მეგულება არ ჩემ სამეგობროში, არც სანათესაოში, არც საახლობლოში ოჯახი, სადაც ეხლა მივალ ჩვენ და ესეთი მატერიალური დოვლათით დატვირთული ოჯახი ვნახოთ. მით უფრო რომ ღორის ჭირის შიშით ღორი არ გაახარა გლეხმა, რომელიც საკალანდოდ იკლებოდა ყოველთვის ტრადიციულად, ხო და ქათმის ჭირის შიშით ქათამი აღარაა და სალუქვაძეების ოჯახიდან მიხეილ სააკაშვილმა სოფელ თხემლის ხიდში გაიარა და ადგილობრივ კალანდობის შემდეგ გურულებს ახალი საქმე გამოუჩნდათ. იმედის და რუსთავიორის ეთერში ისინი იმ ხალხის ამოცნობას ცდილობდნენ, ვისაც მიხეილ სააკაშვილთან შეხვედრის პატივი ერგო. ადგილობრივ ხელისუფლებასთან და მსახიობებთან ერთად მათ კიდევ ერთი ადამიანი იცნეს. პატარა ქალაქში არ დამალულა, რომ ადამიანი, რომელიც პრეზიდენტს მანდარინის სარფიანად ჩაბარებაზე ესაუბრებოდა, გამგებლის ახლო ნათესავია. დღევანდელი იმის გამგებლის ცოლის მამა გახდა სიმამრი, ანუ სიმამრი როგორც მითხრეს მე და იქ ძირითადად ვინც იყო მსახიობები იყო სხვადასხვა სოფლიდან მიყვა, როგორც ვიცი ერთი პედაგოგიკალი ლანჩხუთიდანაც კი იყო ჩაყვა. რაც ტელევიზიამ ანახა, ეს იყო მოსახლეობის შეურაცხყოფა. გვანახებენ ესეთ თეატრალიზებულ წარმოდგენას, ყველა ვიცნობთ ოზურგეთის მსახიობებს, ვიცით იქ რა ხდება და გვეუბნებიან, რომ ეს არის ოზურგეთის გურული, ტიპიური გურული ოჯახი და გვეუბნებიან, რომ ეს გურული ოჯახი ესეთი მსუყე და ესეთი კარგა და ესეთ ბედნიერი ხდება ახალ წელს. და ამ დროს ეს არის აბსოლუტურად თეატრალიზებული. ანუ ეს რაც ტელევიზიამ აჩვენა არ იყო გურულებისთვის გათვლილი. ეს იყო მე ვფიქრობ პრეზიდენტის მოსატყუებლად. თავად კალანდობა შოუში მონაწილე მსახიობები აღიარებენ, რომ მათ მოსამზადებლად ძალიან ცოტა დრო, 2 დღე ჰქონდათ. მიხეილ სააკაშვილმა ოზურგეთში წასვლა მოულოდნელად გადაწყვიტა. ადგილობრივმა ჟურნალისტებმაც ამის თაობაზე მხოლოდ ცხემლის ხიდში შეიტყვეს, სადაც ისინი კალანდობის შესახებ რეპორტაჟების მოსამზადებლად მივიდნენ.
იხსენებენ, რომ კალანდობის სცენა მსახიობებმა ჯერ პრეზიდენტის წარმომადგენლის მარიკა ვერულაშვილის სანახავად გაითამაშეს, შემდეგ კი თავად პრეზიდენტისთვის. ადგილობრივი ჟურნალისტები იმასაც გვეუბნებიან, რომ ბევრ ოზურგეთელს მდიდარი გურული გლეხის ნახვა თუნდაც მხოლოდ ტელევიზორში ძალიანაც მოეწონა. პირველად ეს იყო მარიკა ვერულაშვილისთვის, ანუ გაიარა ეს წიგსა მარიკა ვერულაშვილმა, მეორედ მიხეილ სააკაშვილმა და შემდეგ ადგილობრივი და ტელეკომპანია იმედისთვის, რომელიც სპეციალური დოკუმენტური ფილმისთვის მოხდა ეს ყველა. აი მაგალითად გუშინ ერთმა ადამიანმა მითხრა, რომ ყოველთვის გურია წარმოაჩენენ ჟურნალისტები, აი რომ დაქცეულია და არაფერი არ კეთდება და არაფერი სიღატაღესთან ასოცირდება და რაღაცა და მაგალითად გაუხარდა ამ ადამიანს, რომ მივიდა პრეზიდენტი, აი ეს კუპათების ხორცი რაღაცა ძალიან იგი იყო, დიდრული სანახაობა იყო ცოტათი, ხო? ხოდა ეს ძალიან მოეწონა და მაგრამ ისეთი ხალხის არსებობა რომ არ ის მსახიობი დადგმული სპექტაკლი არ მოეწონა. ცხემლის ხიდში ჩვენ 15 იანვარს ჩავედით და იქაურებს ვთხოვეთ გაეხსენებინათ პრეზიდენტის სტუმრობა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ გასახსენებელი მათ არც არაფერი ჰქონდათ, რადგან მიხეილ სააკაშვილი არ უნახავთ. უთხრეს, რომ ღონისძიება მხოლოდ სტუმრებისთვის ტარდებოდა და სალუქვაძეების სახლთანაც მხოლოდ შერჩეული და სხვადასხვა სოფლებიდან მათ მიერ ჩამოყვანილი ადამიანები დააყენეს. ой, მე სოფელს გაჭირების მიდი რა აქშვილო. უგზობა, უშუქობა, ყველაფერი ერთი ქარი მეიქრის, ცოტა ბინდი და შუქი გამქრალია. გზები კი ნახავ და კი იქენთ რომ რა იგია. გაჭირება დიდი ძალიან. ბაღი ჩვენთვის არაფერი. ძალიან უყურადღებოთაა ჩვენი სოფელი, ძალიან. თუ კი მოვხედავს მაიგას ახარებელი, ძალიან დიდი იმედი გვაქვს, ბევრი რამ გააკეთა სხვაგან. ჩვენთვის ჯერ არ მოუცლია და ალბათ მისლის და თუ მოვხედავს მაგის უკეთესი რა იქნება ქვეყანას. მე სული და გულით მინდოდა ყოფილიყავი იმ ღონისძიებაზე და როცა ვიკითხე, მაქო მარტო მოწვევით არიან და სტუმრები არისო და შენ ახლა ნატანებელი თუ მოვიდა და მისი სოფლის გაჭირებაზე ილაპარაკა, ცხემლის ხიდში ერთხელ მოგვეცა იმის შემთხვევა, რომ აქ არ გაუარია. იქიდან მოიყვანა ამას დასანახებთ. შემოქმედიდან. ამ გზაზე არა, ამ გზაზე არ გამოული. ეს ცხემლის ხიდის ცენტრალური გზაა, რომელიც სოფელს ოზურგეთთან აკავშირებს. მოსახლეობა ამ გზით სარგებლობს, მაგრამ მიხეილ სააკაშვილს ეს გზა არ გაუვლია. გუბერნატორის დავალებით პრეზიდენტი შემოვლითი გზით ატარეს და ის ცხემლის ხიდში სოფელს შემოქმედიდან ჩაიყვანეს. ჩვენ ორივე გზას გავდივართ და განსხვავებასაც ვყოულობთ. ცხემლის ხიდის ცენტრალური გზა ასე გამოიყურება. ეს კი შემოქმედია. იქ მცხოვრები ადამიანები გვეუბნებიან, რომ შემოქმედი გუბერნატორის მშობლიური სოფელია და შესაბამისად ასფალტიც დაგებული. ერთ დღეში ადგილობრივმა ხელისუფლებამ ორი სოფელი სახელდახელოდ დააკავშირა ერთმანეთს. ამ ადგილს ტექნიკის კვალი დღესაც ეტყობა. ასე რომ მიხეილ სააკაშვილს არც ცხემლის ხიდის დანგრეული ცენტრი უნახავს და არც ფანჯრებ ჩამტვრეული ადგილობრივი ადმინისტრაციული შენობა. ახლა ჩემი პენსიით წამალი რომ ვიყიდო მოხუცებულმა ქალმა, შაქარდაპურს ვეღარ ვიყიდი. შაქარდაპური რომ ვიყიდო, წამალს ვერ ვიყიდი. აი ეს ლამაზი კალანდა, რაც იქ ვნახეთ, კუპატები, ჩამოკიდებული შაშხი, ყველა ოჯახშია დღეს გურიაში. იშვიათად. ხორის გრიპით შემოგვიშთა და კუპატი ვეღარ გავაკეთეთ. ძველ საბერძნეთში იყო სანახაობა და პური. სანახაობაზე რომ მიდოდნენ, პურს ურიგდებდნენ უფასოდ და ხალხი მიდიოდა სანახაობაზე და ამავე დროს პურსაც მიიღებდა და აქანე თანასოფლელებმა ვერ სანახაობა ვნახეთ და ვერც პური. დიასახლისის როლის შემსრულებლის მიერ გამოლოცულმა პრეზიდენტმა გურია მალევე დატოვა. ჟურნალისტები იმასაც იხსენებენ, რომ მიხეილ სააკაშვილის გაცილების შემდეგ გუბერნატორი ცხემლის ხიდში ისევ დაბრუნდა და კალანდობის სცენა მსახიობებს უკვე მესამედ გაათამაშებინა, ამჯერად სპეციალურად ტელევიზიებისთვის. გუბერნატორმა ვალერი ჩიტაიშვილმა ინტერვიუზე უარი გვითხრა. ამიტომ ჩვენთვის უცნობი დარჩა, ვინ იყო საპრეზიდენტო კალანდობის მთავარი რეჟისორი. ასეთ დავალებებს მას თბილისიდან აძლევენ, თუ გურიის ხელისუფლებამ საკუთარი ნებით მოატყუა პრეზიდენტი, რომელიც, როგორც ადგილობრივები გვეუბნებიან, ამ კუთხეს ისედაც იშვიათად სტუმრობს.